რას ეტყოდით დღევანდელ ახალგაზრდებს? აი როგორც ბიჭებს, ასევე გოგოებს. ვაჟკაცი ის არის, ვისაც უყვარს და იმის იქეთ მისთვის სამყარო აღარ არსებობს. ქართველი ქალი მინდა რომ იყოს კლდემა მოსილებით სავსე და მან იცოდეს თავის ფასი. როდის არის ქალი მაგარი? როცა მან თავის ფასი იცის. და თუ მან თავის ფასი იცის, მაშინ თავის ქმარის ფასიც იცის. აი როგორი უნდა იყოს ქალი. და მე რა მწყინს იცი? ქართველმა გოგოებმა ყველას გაასწრეს მრუშობაში. მსოფლიოში ჩემპიონები გახდნენ, მსოფლიოს ჩემპიონები. და ვერ ხვდებიან, რომ ეს არის ჩვენი ერის დეგრადაცია და დაღუპა. სამარადისოც მიწაში. შეხედულებები შეიცვალა. იცით რა არის? ეს შეხედულება არ არის. ეს არის დაღუპულობა და არა შეხედულება. თავიანთი თავი თვითონ მოისმენს. ქართველი ქალის ნიმუში აღარ არსებობს. და ვეღარც იარსებებს, იმიტომ რომ მათ ეს ყველაფერი მოკლეს.